Ցիրե ჯგუფი უგულში მეტკივრებს ნეფჩისაც. აზერბაიჯანელი კომაგები ზესტაფონში დღეს ჩამოვიდნენ. საკუთარი მანქანით 800 კილომეტრი გამოვიარეთ, რათა ამ მატჩს დავსწრებოდით. ჩვენმა გუნდმა პირველი მატჩი დამაჯერებლად მოიგო და ვფიქრობ, მომდევნო ეტაპზე გასვლა არ უნდა გაგვიჭირდეს. ვიცი რომ ზესტაფონს დიდი მხარდაჭერა ექნება. ნეფჩის რთული მატჩი ელის. ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე ზესტაფონელებმა ორ რაუნდიანი დაპირისპირების პირველი მატჩი ბაქოში 0-3 წააგეს. უხეში შეცდომების გამო პირველ